ეს ქართული ქორეოგრაფის ეროვნული ცენტრი ატარებს შესანიშნავი ადამიანის, ქართველი კაცის, დიდებული შემოქმედის, ზაურ პაპიაშვილის შემოქმედების მისადმი მიძღვნილ საზეიმო ღონისძიებას. ზაურიზე ბევრი რამ შეიძლება ითქვას. ზაური არის მართლაც ქართული ქორეოგრაფიის ფენომენი ადამიანი. ის ყოველთვის ახალი, მოკლე, სწორად რო ვთქვათ, ისეთ შესანიშნავ კომპოზიციურ დადგმებს ილეთთან ნაერთებს წარმოაჩენს ძველიდან ახალს, რომ ძველს არ აზიანებს და განვითარების ისეთ ეტაპზე აყავს, რასაც თითოეული მაყურებელი ოვაციით ხვდება. მას კიდევ ერთხელ დიდ მადლობას ვუხდით ქართული ქორეოგრაფის ეროვნული ცენტრის მთლიანი შემადგენლობა. მინდა ასევე აღვნიშნო, რომ ბოლო პერიოდში ზაურ პაპიაშვილი პრაქტიკულად ანსამ მამულის შემდგომ უმუშევარი აღმოჩნდა. დაეშალა ანსამბლი მამული გარკვეული მიზეზის გამო, მაგრამ ქართული ქორეოგრაფის ეროვნული ცენტრი მაქსიმუმის მაქსიმუმს აკეთებს იმისათვის, რომ აღნიშნული პიროვნება დასაქმდეს და აზიაროს ის მისი შემოქმედების დიდი სიმდიდრე, რაც მას აქვს მისი შემოქმედების სფეროში. და ვფიქრობ, უახლოეს პერიოდში ის ჩაუდგება ჩვენს მიერ ორგანიზებულ ჩამოსაყალიბებელ ანსამს, რომელიც უახლოეს პერიოდში უნდა ჩამოყალიბდეს. 1991 წელს ზაურ პაპიაშვილი აარსებს საქართველოს ეროვნული გვარდიის ანსამბლ „მამულს“ და იწყებს აქტიურ პედაგოგიურ მუშაობას. ასევე მადლობა მინდება უხმადო დღეს მონაწილე ანსამბლების ხელმძღვანელებსა და მოცეკვავედ, მშობლებს, აქ მობრძანებულ სტუმრებს და საერთოდ ყველას, ვინც დაგდო პატივი და დაგვიშვენა დღევანდელი ღონისძიება. ძვირფასო მოგებრობა ყველას ვთქვამ, დარჩეთ ღონისძიების ბოლომდე, ვინაიდან დასასრულ გაიმართება დაჯილდოების ცერემონიალი, ასე რომ გუგულ შემატკივროთ ერთმანეთს, ყველა შვილებს და ყველა ანსამბლის წევრებს. საღამოზე აი ესეთი პატივი დაგდო და ამოსვლა გადაწყვეტა. მოგესალმებით ჩემ ზაური ბატონს, უმშვენიერეს, უძლიერეს ადამიანს ქართულ ხელოვნებაში. მოგესალმები ამ თქვენთან ერთად ჩემო პატივსემულო ანსამბლების ბავშვების მშობლებო, თქვენთან ერთად ნავალჟამიერ ბატონ ზაურს ნამდვილად ვიტყოდი და საფუძვლია, რომ ის არის ქართული ცეკვის კოლორიტი, მეტრი, ყველაფერი ქართული ცეკვის. ქეცვი ხიშე თქვენ წინაშე უცბელად ვამბობ. ამისათვის მოუწოდებ თითოეულ ქართველს, თითოეულ მშობელს დიდი მადლობა, რომ ქართულ ცეკვას აზიარებ, პატივცემულებო.
Ղմադիկავი დარწმუნებული რომ ეს ახალგაზრდები არ მოიპარავენ, არ ცუც არ ჩაიდენენ. ის რაც ორი დღის უკან დატრიალდა ჩვენთან, ჩვენს დედაქალაქში. მინდა თხოვნით მომმართოთ ცუთიერი დომინით პატივი ვიაგოთ იმ ახალგაზრდა ბავშვებს, რომელსაც უნდათ რომ აი ასე ენავარდათ ეცე. ძალიან იხარი ხარ სუბელა, იმიტომ რომ ქართულ ჩოხას, ქართულ ცეკვას აზიარებს მეც შვილებს. ქართული ცეკვა უნდა გადაარჩინოს ჩემი კულტურა, იმიტომ რომ ეს არის სავიზიტო ბარათი. ოდესაც ჩამოდიან პრეზიდენტები არიან, ვინც არიან ცეკვის სანახავად მიყავთ. ამიტომ ეს არის ძალიან დიდი საქმე. ეხლა დღეს ება ისეთი, ნუ როს უნდა ავყე, უნდა გაუსწრო, მაგრამ არ უნდა გადაიხარო იგი. ცეკვა უნდა განვითარდეს, მაგრამ არ უნდა გადავიდეს კარატეში. ცეკვა უნდა იყოს ცეკვა, ქართული სული. მე ვიხარი ხარ თუ ყველა ჩემო ქართველებო. და ეს თეორი კომპლექსი მითხრა დიდხანს, დონეცკის ლექსი. ერთ ხილიზურს ცხრა ძმას მურად გავყოს. მას თავისთვის განა მეტი უნდა, სულს მოყარეს გულის კარი გაუ, სახლის კარი კი არ იყო და. ერი ყურადი გულადის თუმას ის კაცად ვია, არის ასეთი ქვეყანა მას საქართველოს. მადლობა. დიდი მადლობა მე და აღმოცხადო ზაზამ ჯავანაძეს, ქართული ქორეოგრაფი, ცენტრის დირექტორს.
დღეს ქართული კორეოგრაფის ეროვნული ცენტრი ატარებს შესანიშნავი ადამიანის, ქართველი კაცის, დიდებული შემოქმედის, ზაურ პაპიაშვილის შემოქმედების მისადმი მიზნული საზეიმო ღონისძიებას. ზაურიზე ბევრი რამ შეიძლება ითქვას. ზაური არის მართლაც ქართული ქორეოგრაფიის ფენომენი ადამიანი. ის ყოველთვის ახალი, მოკლე, სწორად რო ვთქვათ, ისეთ შესანიშნავ კომპოზიციურ დადგმებს ილეთთან აერთებს წარმოაჩენს ძველიდან ახალს, რომ ძველს არ აზიანებს. და განვითარების ისეთ ეტაპზე აყავს, რასაც თითეული მაყურებელი ოვაციით ხვდება. მას კიდევ ერთხელ დიდ მადლობას ვუხდით ქართული ქორეოგრაფიის ეროვნული ცენტრის მთლიანი შემადგენლობა. მინდა ასევე აღვნიშნო, რომ ბოლო პერიოდში ზაურ პაპიაშვილი პრაქტიკულად ანსამ მამულის შემდგომ უმუშევარი აღმოჩნდა. დაეშალა ანსამბლი მამული გარკვეული მიზეზის გამო, მაგრამ ქართული ქორეოგრაფიის ეროვნული ცენტრი მაქსიმუმის მაქსიმუმს აკეთებს იმისათვის, რომ აღნიშნული პიროვნება დასაქმდეს და აზიაროს ის მისი შემოქმედების დიდი სიმდიდრე, რაც მას აქვს მისი შემოქმედების სფეროში. და ვფიქრობ, უახლოეს პერიოდში ის ჩაუდგება ჩვენს მიერ ორგანიზებულ ჩამოსაყალიბებელ ანსამს, რომელიც უახლოეს პერიოდში უნდა ჩამოყალიბდეს. 1991 წელს ზაურ პაპიაშვილი არსებს საქართველოს ეროვნული გვარდიის ანსამბლ „მამულს“ და იწყებს აქტიურ პედაგოგიურ მუშაობას. ასევე მადლობა მინდება და უხმადო დღეს მონაწილე ანსამბლების ხელმძღვანელებსა და მოცეკვავეებს, მშობლებს, აქ მომგზანებულ სტუმრებს და საერთოდ ყველას, ვინც დაბდო პატივი და დაგვიშვენათ დღევანდელი ღონისძიება. ძვირფასო მოგებრობა ყველას ხოლ დარჩეთ ღონისძიების ბოლომდე, ვინაიდან დასასრულს გაიმართება დაჯილდოების ცერემონიალი, ასე რომ გუგულ შემატკივროთ ერთმანეთს ყველა შვილებს და ყველა ანსამბლის წევრებს. საღამოზე აი ესეთი პატივი დაგდოდა, ამოსვლა გადაწყვეტა. მოგესალმებით. ჩემ ზაური ბატონს, უმშვენიერეს, უძლიერეს ადამიანს ქართულ ხელოვნებაში მიესალმები. მიესალმები ამ თქვენთან ერთად ჩემო პატივსემულო ანსამბლების ბავშვების მშობლებო, თქვენთან ერთად დავაჟამიერ ბატონ ზაურს. ნამდვილად ვიტყოდი და საფუძვლიანად, რომ ის არის ქართული ცეკვის კოლორიტი, მეტრი, ყველაფერი ქართული ცეკვის. ქეცვი ხიშებ თქვენ წინაშე, უცბელად ვამბობ. ამისათვის მოუწოდებ თითეულ ქართველს, თითეულ მშობელს დიდი მადლობა, რომ ქართულ ცეკვას აზიარებ, პატივსემულებო.
Ղմադիկავი დარწმუნებული რომ ეს ახალგაზრდები არ მოიპარავენ, არ ცუც არ ჩაიდენენ. ის რაც ორი დღის უკან დატრიალდა ჩვენთან, ჩვენს დედაქალაქში. მინდა თხოვნით მომმართოთ ცუთიერი დომინი პატივი მივაგოთ იმ ახალგაზრდა ბავშვებს, რომლებსაც უნდათ რომ აი ასე ენავარდათ ეცე. ძალიან მიხარიხარ ცუბელა, იმიტომ რომ ქართულ ჩოხას, ქართულ ცეკვას აზიარებს ბერს შვილებს. ქართული ცეკვა უნდა გადაარჩინოს ჩემი კულტურა, იმიტომ რომ ეს არის სავიზიტო ბარათი. ოდესაც ჩამოდიან პრეზიდენტები არიან, ვინც არიან ცეკვის სანახავად მიყავთ. ამიტომ ეს არის ძალიან დიდი საქმე. ეხლა დღეს Давай, если ну, прошу да, он так остро. Ma, sai che c'è un suo festival che
მონაწილეობის მისაღებად ბულგარეთის რესპუბლიკაში. მოიწვიოთ საფიქრით მომზადებულ ეროვნულ ხელშეკრულებას. ასევე ბუტანის რესპუბლიკაში ორგანიზაციის გამგებლობა თურქეთის დაბრუნების საქმეა. ესაკი მაგნიზალის ბუტანი. მდებარეობა ყველას Thank you.